ვადების დარღვევითა და უხარისხოდ შესრულებული სახელმწიფო დაკვეთები, რომელშიც მილიონობით ლარი დაიხარჯა. აუდიტის სამსახურმა მუნიციპალიტეტების საქმიანობის ანგარიშები გამოაქვეყნა. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საქმიანობის შესწავლით დადგინდა, რომ 2018-19 წლებში 6 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების პროექტები ვადების დარღვევით შესრულდა. 3 მილიონის პროექტები კი უხარისხო იყო. მუნიციპალიტეტმა ვერცის გააკონტროლა, რომ სახელმწიფო შესყიდვების დროს გამორიცხულიყო თანამდებობის პირთა ინტერესთა კონფლიქტი. Კიდევ უფრო რთული მდგომარეობა გარდაბნის მუნიციპალიტეტში, ფინანსების უყაირათოდ და უშედეგოდ ხარჯვასთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები პირად კომფორტზე ზრუნავენ. მუნიციპალიტეტის ჩინოსნებს კანონით განსაზღვრულზე 84 ავტომანქანით მეტი ემსახურებათ. ჩემი კოლეგა ნიკა საჯაია გაეცნო უფრო დეტალურად აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტს და ზესტაფონში და გარდაბანში გამოვლენილი დარღვევების შესახებ უფრო მეც მისგან შევიტყობთ. ნიკა, გისმენთ. Диактамна, рогочен агнишне аудити сам сахури, сориятас трамет, трамет и цели сангариши, а сахули аромагал, тат гардабнис муниципалитет, чир 2 миллиони лари, скребула без проекта, дасрула без вада, гаханг злива, да шеде гаде, стан харомел, гамо копили, от халмо мараге без твис, мосахле без дитнател, сам дром ди армии цодеба, цхали, ама дровла, и квете баром, гардабнис муниципалитет, 6 сипе без сада, и пепши да сакме бултанам шомел тара аудену бак, анонит ганса зрул раудену базе, метия, да, ама дровла, автомобиле без раудену. Денуба 84 ავტომობილით მეტი ემსახურება მაღალ ჩინოსნებს და ასევე დიდია საწვავის ხარჯი, რომელიც ასევე სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. აუდიტის სამსახური ხაზს უსვამს, რომ ეს არის პრობლემა, თუმცა ამაზე ყურადღებას მუნიციპალური სამსახური არ ამახვილებს. გარდა ამისა, ზესტაფონის მუნიციპალიტეტშიც იკვეთება, რომ 6 მილიონზე მეტი ლარის პროექტის განსაზღვრულ ვადებში ვერ მოხდა მისი დასრულება, ხოლო 3 მილიონზე ლარის მეტის პროექტის შესრულება უხარისხოდ მოხდა. Рамазец, ასევე ზესტაფონის მუნიციპალიტეტს, როგორც აუდიტის დასკვნაში იკვეთება, არ აქვს შესაბამისი რეაგირება გაკეთებული. Ასევე ამ მუნიციპალიტეტშიც დღას წყლის წყალმომარაგების კომპანია პრობლემა, რომელზეც 210,000 ლარზე მეტია დახარჯული. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ეს არის სამართლებრივი საფუძველი იმისთვის, რომ შესაბამისმა ორგანოებმა დაიწყონ საკითხის მოკვლევა, ვინაიდან აქ იკვეთება რამდენიმე მიმართულებით დანაშაული, ეს არის სამოხელეო დანაშაული, თანხების არამიზნობრივი ხარჯვა, ამავდროულად სისხლის სამართლებრივი დანაშაული, ვინაიდან ეს მუნიციპალიტეტები სხვა დროსაც მოხვდნენ აუდიტის სამსახურის დასკვნაში, თუ რიგი ორგანიზაციების, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ მიმდინარეობს ისეთ კომპანიებთან ხელშეკრულებების გაფორმება, რომლებიც დაკავშირებული არიან მართველ პარტიასთან, ხოლო ის ფაქტი, რომ მოხდა იგივე გარდაბნის მუნიციპალიტეტში საშტატო ერთეულის გაზრდა დაწესებულ ზღვარზე მეტი, მიუთითებს ოპოზიციისთვის იმას, რომ ხელისუფლება აქტიურად ასაქმებს მხოლოდ პარტაქტ. Სახელმწიფო აუდიტი ყურადღებას ამახვილებს, რომ ზესტაფონის მერიამ 6 მილიონი ლარის სამუშაოები შეასრულა, ასე ვთქვათ, 6 მილიონი ლარის სამუშაოები დათქმულ დროში ვერ შეასრულა. Ანუ რეალურად ზესტაფონის მაცხოვრებლებმა ვერ მიიღეს მუნიციპალური სიკეთეები, ანუ სერვისი ვერ მიიღეს. ასევე 3 მილიონი ლარი არის, რომლის უხარისხოდ შესრულებული სამუშაოები არის. ანუ რეალურად დავაგეთ გზა, მაგრამ იმ გზით ვერ ვსარგებლობთ. გავაკეთეთ სკვერი, მაგრამ იმ სკვერით ვერ ვსარგებლობთ. ანუ ეს არის თანხების, როგორც ეს არის თანხების, ასე ვთქვათ, გაფლანგვა. შესაბამისად ამაზე უნდა დადგეს პასუხისმგებლობის საკითხი იმ თანამდებობის პირების, რომლებმაც ამ დროს ხელი მოაწერეს ხელშეკრულებებს და პასუხისმგებლები იყვნენ ამ სამუშაოების შესრულებაზე. ახლა უკვე სახელმწიფო აუდიტის ადასტურებს ერთ რამეს, ის რომ გაწელილი აქვთ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტები და ფაქტობრივად ქართული ოცნების შტაბად არის გადაქცეული და ყველა აქტივისტი იყავ დასაქმებული, ამიტომ არის რომ ვერ ეტევიან იმ რაოდენობაშიც კანონით არის დადგენილი. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომ მილიონობით ლარის ხელშეკრულებას ვაფორმებ და საბოლოო ჯამში შედეგებს ვერ ვიღებთ. ამას უკვე ახლა არა ოპოზიცია ანხაბეიშვილი, უკვე სახელმწიფო აუდიტიც ადასტურებს. შესაბამისად, ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში აი ამ დასკვნების საფუძველზე დაიწყებოდა გამოძიებები კონკრეტული მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებზე. 243,000 ლარზე მეტია დახარჯული გარდა ახალქალაქის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე, თუმცა ამით მოსახლეობა ვერ სარგებლობს, გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტობრივად ის არ არის დასრულებული და ამაზეც ამახვილებს აუდიტის სამსახური ყურადღებას. ობიექტები არ ფუნქციონირებს, ასევე სოფლის მხარდამჭერის პროგრამები, რომელიც მერიას ჰქონდა გამოცხადებული, ამაზე არ ტარდებოდა ტენდერი, რაც ასევე არის საეჭო და აქაც საკმაოდ დიდი თანხები, 5,000 ლარზე მეტი არის
გამოყოფილი სახელმწიფო ბიუჯეტიდან და ადგილობრივი ოპოზიციის წარმომადგენლებით საუბრობენ, რომ ახალ ქალაქში დიდია ადგილობრივი ხელისუფლების ბიზნეს ინტერესები და ხშირ შემთხვევაში იგივე ტენდერებს, როდესაც მერია აცხადებს, არ აცხადებს, გამომდინარეობს იქიდან, რომ საკრებულოსა თუ მერის წარმომადგენლებს სურთ, რომ მათთან დაახლოებული პირების კომპანიებმა გაიმარჯონ, ასევე შესყიდვებთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვები და სახელმწიფო შესყიდვები ხშირ შემთხვევაში, როგორც იკვეთება საანგარიშო პერიოდში, ახალქალაქის მუნიციპალიტეტში ვადებში არ ეტეოდა. სასმელი წყლის პრობლემა არც ერთ სოფელში, სადაც იყო ეს პრობლემა, სამწუხაროდ ძალიან ბევრი სოფელია ესეთი და კიდევ ქალაქშიც არის ესეთ სექტორები, არც ერთ ადგილას არ არის მოგვარებული. ანუ ნიშნავს რას? თანხა დახარჯულია, გაცემულია, გინდა გამარტივებულად, გინდა ტენდერი თავის ახლობელ ქართულ ოცნებასთან დაახლოებულ პირებზე და სამუშაო შესრულებული არ არის. ეს არის პირდაპირი კორუფციული სხემა, რატო ვეძებ სხვა რაღაც ტერმინებს და სხვა რაღაც ასლას. პირდაპირი კორუფციული სხემა, ხო, თანხა გაცემულია, წყალი არ მოდის, ხალხი წლის არ მქონის გამო ისჯება, ვიღაცა მდინდება. პირდაპირი კორუფციული სხემა. მიმდინარე დასკვნასთან დაკავშირებით არსებულ ხარვეზებზე ჯერჯერობით კომენტარები ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლების მხრიდან არ გაკეთებულა და ისინი განმარტავენ, რომ არ არის სამუშაო დღე, თუმცა რაც ეხება უკვე სამართლებრივ დავას, ოპოზიცია მიზანშეწონილად მიიჩნევს, რომ პროკურატურა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო დაინტერესდეს სწორედ აუდიტის დასკვნით და ამრიგად აწარმოოს უკვე მუნიციპალიტეტებში შესაბამისი საგამოძიებო საქმიანობები, ვინაიდან ისინი თვლიან, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ადგილობრივ ხელისუფლებაში სწორედ კორუფციით არიან დაინტერესებული, რის გამოც ზარალი ადგება სახელმწიფო ბიუჯეტს.